გიძახოდი უფროსო? გიძახოდი, ხო, აბა არ გიძახოდი? შემოვდი, დაჯექი ერთი ეგეთ შენ. აა. ბიჭო, მომისმინე, აი ამ სამსახურში კადრების განყოფილების უფროსი ხო ხარ შენ? მერე ერთი მაინტერესებს, ბიჭო. ამდენი წელიწადნახევარია მძღოლად მუშაობ ჩვენთან, ე კაცი. გუშინ ერთხელ დამჭირდა ცხოვრებაში, ბიჭო, ერთხელ დამჭირდა ურეკავ, ბიჭო და ტელეფონი გამორთულია, გასულია, არ არის. სად არის ეს ჩვენი მძღოლი გამაგები? არის გოუში სამსახურში. რას ქვია ამ სამსახურდა გოუში? რატო გოუში სამსახური? რატო გოუში და ან ხელფასი მომიმადე, ან წავალ რა. არ მქონდა. მე ბიჭო, შენ მე გადავლებ ბიჭო, შენ მე. ჯერ საგოუშო ერთი გამაგებია, ან რატო გოუში და საერთოდ რატო მიიღეს სამსახურში? მძღოლი იყო კაცი და რომ მეიყვანე ეგ და მუშაობა დააწყებია, მანქანის ტარება არ იცოდა. დააღუნა მილოჭამ ჭაში რა ქუნებ ვედრას დაამსგავსა რომ ჩვენი ფირმის მანქანას სულ ყველა და რო ისწავლა ტარება და ზადრით ჩაყენება, ახლა გოუში სამსახურიდან? მქონდა, აბა მაგის მოსამატებელი 100 ლარი. დამნევს ბიჭო. ბიჭო, კადრები ხარ შენ და მაარჩიო თანამშრომლები შეოჯახაშენებულო. ერთი ნორმალური კადრი რა გახდა ამ სამსახურში ერთი? ხო შეიძლება რა? რომელი არ მოგეწონა, რომელი ვერ ავარჩიე, მითხარი ერთი. ამ წუთში მძღოლზე არ ვლაპარაკობდი ახლა, აგერ ტარება რო არ იცოდა? ეს ერთი ელექტრიკი. ვინ არის ე კაცი? საერთოდ ერთი გამაგებია რა უნდა? სად ნახე, საიდან მეიყვანე? ყველა ოთახში დაარტყა დენმა უკვე ცალ-ცალკე ერთი თვე აქ მუშაობს რა. გუშინ ეგერ ნახევარი სერვისი ქონდა კოვზების ფეხი ჩაწყობილი და სამსახური ენასაკაჩებოდა არ გადაღლაპოს. არა, პრობლემა შევცვალოთ მაგიც, მაგრამ სანამ შევცვლით, იქნება ვალერამ შეითავსოს. რას ლაპარაკობ ბიჭო შენ? ყველაფერი ვალერა, ბუღალტერია ვალერა, კანცელარია ვალერა, დალაგება ვალერი, მომარაგება ვალერი და სულ არ შიკია აი კაცი და თავის საქმე როდის გააკეთებს ერთი გამაგებია რა. გამიხეთქავ თქვენ გულს მე, მომკლავ თქვენ და გლიჯე მერე და გოუშვი მზარეულად ვალერი. მოამუღო შილა თუ ლობიო რა. ვიზამთ რაღაცას. ვიზამთ რაღაცას, დე მეთანხმე შენ ხო და მიქნიე თავი, ვიზა ქენი მერე რაღაცა ბიჭო, გადევირიე კაცი, გადევედი ჭკუიდან, მძღოლთან დარეკავ არ არის, იმასთან დარეკავ არ არის, ამასთან უფროსი ვარ მე აღარ თუ ვინ ვარ ბოლო-ბოლო კაცი. გამელევე თავი ერთი. რა იყო ბიჭო, ჟიჟიგია? რა ხმაური გამოდის აქედან, ნუ გამაგიჟე ბიჭო. მშვიდობა ხო გაქვს? მშვიდობა ქვია ახლა ამას, ქვია მშვიდობა. კაცი ეგ მიდი ვიხედე ერთი საქმე შენ ვიხედე. ბიჭო, ნუ ანერვიულებ შენ ამ კაცს, ხო გეუბნები ერთხელ და სამუდამოდ, და დაარტყამს ამას გული ნერვიულია ისედაც. ხო და დამარტყამს გული და დეისვენებს ყველა მერე ერთი რა. დილიდან რო ნერვები გექნება, დაგლეჯილი ახლა რა ვერ ჭკუაზე იქნები და რანაირ ხასიათზე იქნები ერთი გამაგებია რა. გაჩერდი ბიჭო, ჯიჯიგია. ვიღაცას გონია ახლა რაგანა უფროსი ეს დირექტორიო და რა ენაღლება მაგასო ასე რო დაიწყებ ყოველ დილას ბიჭო, რანაირ ჭკუაზე იქნები ერთი გამაგებია. მართალი ხარ, მაგრამ არ აყვე ნერვებს ბიჭო. არ აყვე ნერვებს, არ შეიძლება სულ ბიჭო ასე ნერვიულობა რა შეიძლება. მე იმიტომ შემევედი ახლა აქანა. იმიტომ მევედი რომ ვიცოდი შენ ნერვები გექნებოდა მოშლილი და ახლა რაც ხარ დავგეგმებ პატარა რაღაცა და წევიდეთ ახლა და დაგაწყნარები მაგ ნერვებს შენ. სამი ერთი გამაგებია. სამ უნდა წევიდეთ და იპოდრომზე წევიდეთ საჯირითო. სად დაგიყვან ახლა მე შენ რესტორანში წამოდი ბიჭო. არა ძამე ესე გენაცვალე რა არ მაქვს აღარ რესტორანი ჯერ არც ნერვები მაქვს და მერე მე მეორე დღეა უკვე აღარ მიჭამია დიეტაზე ვარ ძმაო კაცრი მარტო წვანილები და რაღაცა ბოსტნეულის და იმაჩო ვერა ვერ წამოვალ ძამე შენ გენაცვალო ჩემ. რას ამბობ ბიჭო? ჭიჭიკია. დანეკილი მაქვს ბიჭო უკვე მე. გვიგე ბიჭო, მაგრამ მესმის ძმაო, მაგრამ შენ ნახავ წასაყვანს იქინა შენ მრევლს და მე ნუღა წამიყვან დავანებე თავი ძმაო რა დიეტაზე. მომისმინე ახლა ერთი წამით არა. მე ახლა შენ ჩამოგითვლი რა მაქვს შეკვეთილი და რა გული და რა ნამუსი მოგცემს მერე. თუ არ წამოხვალ განახებ აგერ. შეხედე ბიჭო, მომისმინე. ცხელი ჭადები მაქვს, თხელი ნეშოიანი ჭადები შეკვეთილი. ყველი ათიანი დრელი თუ არ დაყვრეტილი, ასე რომ გეგონება ხო ის? ჭკინტი ყველი ბიჭო, კაი. მერე კეჟერა ფხალი მაქვს, ისეთი ლიბონში და იმაში კარგად გაკეთებული, გეიგე სუნელებში და იმაში. მერე მაქვს ბიჭო ბრგვალა დედალი, ხო იცი მოხარშული ბრგვალა დედალი, ასე უნდა შეაყარო მარილი ასე და რო შეებჟნება იმას მერე და ხელი რომ მოდის სոխში ვარ სასწაულ მერე ხაჭაპური მაქვს ბიჭო, თხელი ხაჭაპურები, კაი ხაჭაპურები. გაჩერდი, შენ წეგეკიდა ცეცხლი, ამიმუშავდა, სანერწყვე ხვდები, აღარ შემიძლია ბიჭო. რა ვერ წამოვალ, ვერა. რას ვერ წამოხვალ ბიჭო? ვერ წამოვალ, დიეტაზე ვარ თქო, გეუბნები, ვერ ვერა. ხვალიდან დაიწყე ბიჭო, მა დიეტა, წამოდი ბიჭო, რა იქნება ბიჭო, კაცი არა ხარ? მასე მიძახი ყოველ დღე და რაფერ დავიწყო, ხოლე კარგი ბიჭო, შენც რა გჭირს ბიჭო. ბოლო-ბოლო მაგის დიეტაზე ხო ხედავ რა ხელა ღიპი დემედუ აგერ. მერე რა ია, ღიპი რო დაგედო? სამი თვეა, აგერ ავინახე საკუთარ. მომისმინე ბიჭო, ჯიზიგია შენ. შენ ახლა მაგაზე არ მითხრა მე უარი, წამოდი ერთად ვიქეიფოთ და თუ მადამაინც მაგაზე ხარ ახლა გაგიჟებული, ჩემსაც დაგანახებ მაგის და იყო ვერა. რა დაგანახებ? რა დაგანახებ და ამას დაგანახებ. გადი აქ გადი აქ გამოდი გამოდი შენთვის.